ყველაზე საპასუხისმგებლო პერიოდის უსიმპტომო პრობლემა. ძალიან მნიშვნელოვანი თემა შევარჩიეთ დღეს ასაუბროთ. უსიმპტომო ანუ ასიმპტომური ბაქტერიურია, ეს არის პათოლოგია, რომელსაც არ ახლავს არანაირი სიმპტომი. მაშინ, როცა მეგობარ ბაქტერიებს არაკეთილმოსურნე ბაქტერიები ანაცვლებს. ამერიკის მიანგინეკოლოგთა კოლეგია ურჩევს კურნალობის შემდეგ და დინამიკაში ბაქტერიურის განსაზღვრას. და ამას ძალიან დიდი სიმთვრით ვეკიდებით, რადგან აბიცილოთ ჰიპერდიაგნოსტიკოს ერთ-ერთი ჩარევა და მედიკალიზაცია ორსულობის დროს, რაც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრობლემაა. დროულად ექიმთან მიმართვა ააშორებს პაციენტს სერიოზულ გართულებას და ამით ვიცავთ პაციენტს. ექიმებისგან როგორ დავიცვათ ხანდახან პაციენტები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. არასასურველი მედიკამენტებისა და არაკეთილსინთესიერი ექიმებისგან დასაცავი ორსულები. სად გაქრა ჩვენი აი როგორც პროფესიონალების კეთილსინთესიერება? როცა განათლება აქვს ადამიანს, უფრო ადვილია მასთან ინფორმაციის მიწოდება და სწორი აღქმა. ძალიან ხშირად ჩვენ ვხედავთ ხოლმე პირველ ტრიმესტრში გაუმართლებელი მკურნალობა ინიშნება. ნებისმიერი წამალი უნდა იქნეს ძალიან სერიოზული კრიტიკით განხილული. სხვადასხვა ურსულებში არასოდეს არ დამინიშნია ანტიბიოტიკი. პროფესიონალი მეანგინეკოლოგი, როგორც ორსული ქალის მაშველი რგოლი ყველა სიტუაციაში. ვიდრე ექიმი ცოცხალია და აზროვნებს, ყველა ტიპის დიაგნოსტიკის საშუალება მას ჰქონდეს და ეს უნარები მას უნდა. ექიმის თვალს, ყურს, გამოცდილებას და განათლებას ვერც ერთი ტექნიკა ვერ ცვლის. შეუცვლელი მხარდაჭერა და დახმარება ბაიების მოლოდინში. კლინიკა ბაიების თერაპევტი ნუნუ გაბიძაშვილი სტუმრად ვერიკო ბაზიართან. კვირას მონაგარი ტელეკომპანია პულსის საღამოს ეთერში.